მიმდინარე წლის აპრილში ტყიბულში ნარჩენების მართვის თანამედროვე მიდგომების შესახებ ტრენინგი გაიმართა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის მიერ იყო ორგანიზებული. ორდღიან ტრენინგზე საუბარი იყო როგორც ნარჩენების საკანონმდებლო ბაზის შესახებ საქართველოში, ასევე მის ინტეგრირებულ მართვასა და კომპოსტირებაზე. ტრენინგში მონაწილეობა მიიღეს ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის, არასამთავრობო ორგანიზაციების და სკოლების წარმომადგენლებმა. Ტყიბულში გაიმართა ორდღიანი ტრენინგი, რომელიც ეძღვნებოდა ნარჩენების მართვის საკითხებს. Მნიშვნელოვანი ყურადღება იქნა გამოხილებული ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ნარჩენების საკანონმდებლო ბაზა საქართველოში, ნარჩენების მართვასთან მიმართებაში ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების მოთხოვნები და ასევე ტრენინგის მეორე დღე ტრენერად მიეძღვნა ნარჩენების ინტეგრირებულ მართვას, თუ როგორ შეიძლება ნარჩენების ორგანიზება, შეგროვება, ნარჩენების მართვის შეგროვება და მომზადება გადამუშავებისთვის მუნიციპალურ დონეზე. Ასევე ვისაუბრეთ ნარჩენების კომპოსტირებაზე. Მოგეხსენებათ ჩვენს ნარჩენებში, რომელიც გროვდება ჩვენს ოჯახებში, დიდი რაოდენობით არის ორგანული ნარჩენების შემცველობა და აი ამ ნარჩენების ხელმეორედ გამოყენება გადამუშავების გზით მეტად მნიშვნელოვანია. Იმედი მაქვს, რომ ტრენინგის მონაწილეები გაითვალისწინებენ იმ მიდგომებსა და მეთოდებს, რომელიც დღეს განვიხილეთ ტრენინგის დროს და სასარგებლო იქნება ნარჩენების მართვის ახალი მიდგომებისა და სისტემების დანერგვისათვის ქალაქ ტყიბულში. Უნდა ითქვას, რომ პროექტის ფარგლებში ტყიბულში დაიდგა 4 კონტეინერი სპეციალურად პლასმასის ნარჩენებისათვის, ასევე 2 საპილოტე სკოლაში, ნომერ 1 და ნომერ 6 სკოლებში ხორციელდება ქაღალდის ნარჩენების ცალკე შეგროვება და ვფიქრობ, ის პირველი ნაბიჯები, რომელიც დღესდღეობით ხორციელდება ტყიბულში ნარჩენების დახარისხებული შეგროვებისათვის, საკმაოდ კარგ გამოცდილებას შესძენს ტყიბულის მოსახლეობას იმისთვის, რომ მომავალში დანერგილი იქნას სხვადასხვა სახეობების დახარისხებული შეგროვება მთლიანად მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. Როგორც ცნობილია, საქართველოს კანონმდებლობა ნარჩენების მართვის კოდექსის სახით ითხოვს, რომ 2019 წლიდან ყველა მუნიციპალიტეტმა თავის ტერიტორიაზე დაიწყოს ნარჩენების დახარისხებული შეგროვება. ამდენად დღეს ის პატარა გამოცდილება, რომელიც ტყიბულს აქვს ნარჩენების დახარისხებასთან დაკავშირებით, მეტად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს 2 წლის შემდეგ, როცა კანონმდებლობის შესაბამისად ყველა მუნიციპალიტეტმა საქართველოში უნდა დაიწყოს ნარჩენების დახარისხებული შეგროვება. Რამდენჯერმე დავესწარით მსგავს ტრენინგებს, საკმაოდ კარგი ინფორმაციები მივიღე. ტრენინგის ძირითადი მიზანი იყო ნარჩენების მართვა, გადამუშავება და შემდგომი გამოყენება და ყოფაცხოვრებაში, ანუ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში შესაძლებელი არის აქ რაც ცოდნა მივიღეთ და გამოცდილება მივიღეთ მისი გამოყენება სხვადასხვა მიმართულებით. Ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი რეგიონისათვის არის ნარჩენების გადამუშავების საკითხი. ამიტომ ნამდვილად საინტერესო თემა არის შერჩეული ტრენერების მიერ და საინტერესოდაც ხდება მისი გაშუქება. დარწმუნებული ვარ, თითოეული ჩვენგანი კულტან მიიტანს ამ საკითხს. მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები შეცდებიან დანერგონ ცხოვრებაში ეს საკითხი და ჩვენც თითეული მოქალაქე ვალდებული ვართ გვერდით დაუდგეთ მათ. ტრენინგი პროექტის ნარჩენების მართვის ხელშეწყობა ადგილობრივ დონეზე ფარგლებში გაიმართა. პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება.